სმარტ აკადემიისა და სმარტ საფორთის თანამშრომლობის ფარგლებში საფუძველი ჩაეყარა პრაქტიკაზე დაფუძნებულ HR მენეჯმენტის კურსს, რომელსაც საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში ანალოგი არ მოეპოვება. სტუდენტები გაივლიან სამთვიან რეკრუტინგის პრაქტიკას სმარტ საფორთში. კურსის ფარგლებში გაიცნობი HR-ის სხვადასხვა მიმართულებას, რაც შენი ინტერესების გამოკვეთას შეუწყობს ხელს. დღეს კომპანიებისთვის საკმაოდ დიდი გამოწვევაა თანამშრომლების შერჩევა და შენარჩუნება, რაც დიდი რაოდენობით აქტიური ვაკანსიების არსებობას განაპირობებს. შესაბამისად, იზრდება მოთხოვნა რეკრუტერებზე. კურსის პრაქტიკული ნაწილი სწორედ ამ გამოწვევის დაძლევას ემსახურება. მნიშვნელოვანია, რომ თეორიულ ნაწილს კითხულობენ მოწვეული სტუმრები წამყვანი საერთაშორისო და ქართული კომპანიებიდან, როგორებიც არის არქი, დიპლომატ ჯორჯია, IBH ჯგუფი და სხვა. კურსის უპირატესობა კი ის პრაქტიკული გამოცდილებაა, რომელიც გაგხდის მაქსიმალურად კონკურენტუნარიან შრომის ბაზარზე. Smart Ακადემია უზრუნველყოფს საუკეთესო სტუდენტების დასაქმების ხელშეწყობას. გამოიყენე ეს შანსი, მიიღე ცოდნა, გამოცდილება, მხარდაჭერა და გახდი დარგის წარმატებული პროფესიონალი.